დღევანდელი დღერუსული აგრესიისა და სენაკის სამხედრო ბაზის აფეთქების შედეგად გარდაცვლილ თამშობლებისთვის პირველების რეპორტიორი ბაბუნა შუშანია საუბრა მათ. Სამაგალო ზემოსვანეთის რეგიონის მასშტაბით აგვისტოს ომში 37 ადამიანი დაიღუპა. მათ შორის არიან სამოქალაქო პირები. ამ წუთებში კი ხობის ღვთისმშობლის სახელობის ეკლესიაში მიმდინარეობს პანაშვიდი. პანაშვიდის შემდეგ გარდაცვლილთან საფლავის გმირთა შეამკობენ. ჩვენ გავესაუბრეთ სენაკის სამხედრო ბაზაზე აფეთქებული მოქალაქეების მშობლებს. ყველა მშობელი თანხმდება ერთ რამეზე, რომ რუსეთი არის ოკუპანტი, რომ ომი დაიწყო რუსეთმა. გადავიდა მანქანიდან, ეს იყო ბოლო შეხვედრა ჩვენი, გადამკოცნა და წავიდა და წაიღო მისი ყველაფერი, რაც მიქონდა. ჩემი შვილი არსად არ წასულა, სხვა ქვეყანაში არ წასულა, სხვა დაესხა ჩემს ქვეყანას და ჩემი შვილი იცავდა თავის მიწა-წყალს. მე არ ვეთანხმები იმას, რომ საქართველომ დაიწყო ომი და ვაი მაგათ, ვინც ასე ფიქრობს, ვაი მაგათ. ის ბომბი როცა ცვიო და შეირყა სახლი და მე ვერ მივხვდი რა იყო ეს და რომ გამოვედი გარეთ და უკვე ყველა გარეთ იყო ჩემი მეზობლები და მაშინ თქვი რომ ვაიმე ჩემი შვილი იქ მყავს და აი მწუთასვე ჩავჯექი ჩვენ მანქანაში და წავედი. შენ მისი გეშინია მე ვარო აგებდა აღარაფრის საშიში არ არის მე ამეშინი თქვენი სიგეშინიათ და ჩვენ კარგად ვართ არ შეგეშინდეთ. აი ეს ისე ახლა მაშინ არაფლი არ იყო გოგასთან. გოგას მართალი იყო არაფლი არ იყო არ ხდება და იქ მაგრამ ამის თქმა და აფეთქების თქმა ერთი იყო ის ყოფილა თებე ფოთში. მეტებოდა შვილი ცუდისიც და არანანა ასე როგორ დამემართება იქნებ ცოცხალი არ მინდა დაროსებოდა დამეჯერა რომ ეს არ ეს ასე მოხდებოდა. ფიქრობდი მაგრამ არც ფიქრობდი აი არც მინდოდა რომ დამეჯერებინა ასე ვიყავდე გადამქონდა იქნებ არა იქნებ არა იქნებ მეუბნებოდნენ მე ვთქვი რატო არ გავიდოდი გარეთ ქუჩაში სავსე იყო ყველა ხალხი თუმცა იცოდა ყველამ რა მჭირდა მაგრამ როგორც ვთქვი მივიცოდი მაგრამ არ მინდოდა რომ დამეიქნებ არ მოხდესი. აგვისტოს ომს 170 თავდაცვის სამინისტროს თანამშრომელი, 14 შინაგან საქმეთა სამინისტროს, ხოლო 224 სამოქალაქო პირი შეეწირა.